coach. Hier was. Saure bier. Shit. ყველაზე გამხდარი პატარძალი. პატარძალი არის თუკი ვის. ჩვენ კი ნუგვიღებ იმათ გადაუღო. აი თამაშო. ბაბა. აუ რა იმას გაიგე. აი ეს კაია რა, კაი სიტუაცია რა, ამორტიზაციის ზრდაა. ნახე რა სისქიობ. Tesla's. აი მარტო ამიტომ ღირს დამკლევობაში ჩამოსვა. მარტო ამიტომ ღირს დამკლევობაში ჩამოსვა. მე მაგა ეს ქვენა ხარ. არა, აი ამ კლევობაში ამ დელფინის დანაჭერში რომ დაიწერეს ძვარი კი არ და მამო კი არ ყავდათ მართლა უბრალოდ. სამოქალაქოდ გააფორმეს სამი მამო. ანუ მამოები არ დაკავებული პირასტევის დახჭობაზე რა. იქით არიან მამოები. ამიტომ ვეღარ გადანაწილდნენ და შესაბამისად აი ეხა კეტავენ უკვე დელფინს და შემდეგ ქორწილამდე ალბათ. ამონ კეტავენ. ეს ყველაზე მთავარი სერვის ვაი. და მეტი ქფარავდი. დაკტაგა ამ ვიდეოში და რაღა მოიყვნო დაგერიონ მართლმადებლები. ვიცმე არ ყავს ეგეთ ხალხი მეგობრებო. მოჩამ. მე და მოცეკავე შანდრევის მაინც გადავალე. და გუშინ ხავი? ამ ბუკების ტყეში რა ინდივიდუალური ფორმა.